შედგა შეხვედრა 20-ში, რომელზეც განვითარდა სხვადასხვა მათ შორის ყველაზე მთავარი იყო გურიის განვითარების სტრატეგიის შემუშავების პროცესი. ეს არის ის აგენტი, რომელიც აგებულია სამინისტროს საქართველოს თავობას და ეს არის აგრეთვე ჩვენი ევროპაში თანამშრომლობის ფარგლებშიც. უნდა შემუშავდეს, შეიქმნას რეგიონული განვითარების სტრატეგია, გადახალისდეს კონკრეტული მიმართულების სამუშაოები, რათა უახლოეს დღეებში მომზადდეს გურიის განვითარების სტრატეგია, რომელიც საქართველოს თავობა დააფუძნებს და შეგონგვე მოხდება მისი განხორციელება. შედგა, რა თქმა უნდა, აი ამ პერიოდის განმავლობაში დაგვიდა ბევრი კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ რა უნდა გაკეთდეს ინფრასტრუქტურული კუთხით, კარგია, რომ გარდამავალი პროექტები, რომლებიც არის სამი მუნიციპალიტეტში გრძელდება, თუმცა არსებობს გარკვეული საკითხები, რომელიც ალბათ მომავალი შეხვედრისათვის იქნება კიდევ განხილული. ანუ დღევანდელი შეხვედრა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ბოლომდე განსაზღვროთ რეგიონში რა პროექტები განხორციელდება. ასე რომ პირველი რაც მნიშვნელოვანი არის, რომ რეგიონის სტრატეგიაზე უკვე შევთანხმდით ამ მუნიციპალიტეტთან ერთად ვიმუშავებთ ამის განსაზღვრაზე, ხოლო ინფრასტრუქტურული პროექტებიც ისევე, რომელიც საჭირო არის ამ მუნიციპალიტეტისათვის ჩამოყალიბდებით, და ბევრი პროექტები არის კიდე, რომელიც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის და აუცილებლად არის გასაკეთებელი. და რაც შეეხება სოფლის მხარდამჭერ პროგრამაზე განაცხადა მინისტრის მოადგილემ, რომ ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობა ამ დონეზე მინიმალური იქნება, უფრო მოსახლეობის ხე როგორ უყურებთ ამ საკითხს? აი ეს თავიდანვე ასე იყო, რომ მოსახლეობის ჩართულობის თემა უფრო რაც შეიძლება თანხას იმდივე დარჩა და დეტალურად იქნება განსაზღვრული კიდევ მოსახლეობის მიერ რა პროექტები უნდა განხორციელდეს. არამარტო სოფლის პროექტი, ჩვენ თვითონ სოფლის პროექტის თანხა არ არის საკმარისი პრობლემების მოგვარებისათვის, რომელიც სოფლში არის, ამიტომ ბევრი სხვა პროექტები, რომელიც უფრო დიდ თანხას მოითხოვს, ეს არის ჩამოსაყალიბებელი სამეურნეო მუნიციპალიტეტის მიხედვით და შესაბამისად რეგიონული განვითარების სამინისტროში გადასაგზავნი თავისი აღწერილობით, თავისი სოციალური შედეგით და ასე შემდეგ.